ტყიბულშია ეს. ზოგი თვილი არეულია ახლა ხანა. ეს ტყიბულია. ეს ტყიბულია. მე შახტე დაღინილი, ეს ტყიბულია. კიდე იგივეა. აი, ჟაკეტი მომეცი, ის სხვა ჟაკეტი ჩაკეტი. ლამაზები ამაიყურე. სახიობე მაინც რა. სამოციანი წლები იყო. დავაშავეთ რაღაცად, მაგრამ რა დავაშავეთ არ ვიცი. გოგოება ახალგაზრდები ვიყავით. სუპერლა ახალი ჩამოყალიბებული იყო თეატრი და დავაშავეთ რაღაცა და მთელი ღამის განმავლობაში პირველ სართულზე ის იყო რა ქვია კულისების ასე დარბაზი იყო ფოიე, ესე იგი იქ დაგვამწყვრია რეჟისორმა ეს გოგოები, მარტო გოგოები და მთელი ღამის განმავლობაში ავდექით მოვიტანეთ სკამების შევაკოჭიწეთ და შევედი იმ სკამებზე და გავაღეთ ზედა მის კარები, დიდი კარები იყო, მინის კარები და გავაღე ისიც და გავიპარეთ და წავედით. მოვიდნენ მე რადბას მოვიდოდნენ დილით და საღად არცი ჩინოი ვიყავით ერთი ხუთი გოგო, ხუთი ახალგაზრდა მსახიობები. რომანტიკული მინდა რომ გავიხსენო. სოფლის კინო ის იყო ასეთი პიესა ბაბუა და შვილიშვილები. და ეს ახალგაზრდა გოგოები სოფელს ეხებოდა, სოფლის ცხოვრება იყო. და ამ სოფლის ცხოვრება ისა გოდრებით მავშობოდით, ჩაის ყრეფავდით, ესე იგი, მე ჩაიები ვიყავით და სცენაზე იმ დროს მდივანი იყო კარლო ლომაძე, პირველი რაიკომის მდივანი და უყვარდა ძალიან როგორც ფეხბურთი, ასევე თეატრიც და ჩვენ ახლა ჩვენც მოგწონდა ფეხბურთი და თეატრი, ხო? და გოდრებზე დავაწერეთ დიდი ასოებით გოდრებს თუ ჩვენ მოგწონდა ვინმე რომელიმე ფეხბურთელის ნომერი. ეს გოდრებზე დავაწერეთ და გამოვედით სცენაზე ასე სავსე იმგენით, რა ქვია, გოდრები არის აქ ის სურათი გოდორში რო ვიმალები თუ რაღაც რა გოდორში ვარ ჩამძრალი. ხო, აი ეს არის. ეს არის მაყურებელი მიხვდა, გაიგე, ჭირაძე იყო, ის არა, ბიჭის ნოიგი გვარი, ქმარი, შეყვარებული, ის ნამდვილი შეყვარებული იყო და ჩვენი არ იყო, არც ერთი შეყვარებული, ისე მოგწონდნენ და კარგად თამაშობდნენ და ჩვენი სიმპათიების ნომრები დავაწერეთ გოდრებზე და გავედით ასე სცენაზე და გოდრების ის ვაჩვენეთ მაყურებელს, გოდრებზე დაინახა მაყურებელმა, ხო? დიდი ასოებით, ასე 7 ნომერი, 9 ნომერი, 11 ნომრამდეა, ხო? ფეხბურთელები და ატყდა სიცილი ეტაში და ერთი ამბავი. ესეთი ის იყო, მოკლედ ესა სამახსოვროდ არის ეს როგორ თქვა ახლა, რა ვიცი, მახსოვს ძალიან კარგად. ტყიბულში ვიყავი სცენაზე 20 წელი. მაგრა ვიცი, დაახლოებით ერთი ალბათ 80, 100-მდე მაინც იქნება, იმიტომ რომ იმაში იგენი ჩერდებოდა, რა ქვია, აბონიმენტები,
ხო და წელიწადში 5 სპექტაკლი უნდა იმ აბონემენტებზე უნდა ენახათ 5 სპექტაკლი წელიწადში და წარმოიდგინე ახლა ერთი უნდა ყოფილიყო აღდგენითი, დანარჩენი ახალი სპექტაკლები. და სულ მთავარ როლს ვთამაშობდი ახლა მე ამ სპექტაკლებში და რამდენი წელიწადი ახლა გაამრავლეთ ახლა ეს იმაზე 4-ზე. იმიტომ რომ 5 აღდგენითი იყო, ერთი იყო მარტო ძველი სპექტაკლი და 4 ახალი იყო. 4 ახალი ყოველ წელიწადს. ამ წლების განმავლობაში მე შახტეთა შახტიორებზე და ინტელიგენცია ვინც იყო ახლა საერთოდ იმ გერდებ ცელდებოდა ეს აბონემენტები. ხო, აი წერან კი თქვი ფეხბურთელი და ისინიო რა თეატრი. ის კარგო ლომაძე როდესაც 61 წელში 60 წელი იყო. 61 წელში უკვე პირველი სპექტაკლი ვითამაშეთ. აგროვებდნენ, ესე იგი, რაიკომის დივანი იყო ისეთი, რომ უყვარდა ფეხბურთი და თეატრი და ეძებდა იმგეს ახალგაზრდა გოგონებს იმაში რა ქვიან ქალაქში და მე საერთოდ 12 წლიდან სცენაზე თამაშობდი, მღეროდი, უკრავდი. გამოდიოდი, ბრიგადები იყო მაშინ, გაჭირვებები იყო და 50-იან წლებში გაჭირვება იყო და ბრიგადები ქონდა, კულტურის სახლები იყო მაშინ, კულტურის სახლი, 2 კულტურის სახლი იყო. ხო და იმ ერთ-ერთ კულტურის სახლში ამიყვანეს მე ბრიგადაში, რომ სოფლებში დავდიოდით კონცერტებზე. ხო და ამით შემოსავლიდან იმავშვილებოდით, ვინაწილებდით, მე იმ თანხას ვინაწილებდა ის რა ქვია ვინც იყო უფროსი ხელმძღვანელი ახლა ამ იმისი პავლე თოდაძე იყო ძველი მსახიობები იმის დროს ომის პერიოდის დროს და მერეთაც. ხო და მე იცოდნენ ახლა რომ ის ვიყავი სცენაზე, კეთ უკრავდი, მღეროდი, ცეკვავდი, ანსამბლი იყო ჩამოყალიბებული ახალი ანსამბლი და იმ ანსამბლში იმაზე ვიყავი, ქუთაისიდან ყავდათ მოყვანილი ქორეოგრაფები და იმგენმა ამირჩიეს მეწყვილეთ რა. და გადაგანაში 2 ხოთ შეყვართ, ბიჭი და გოგო. ერთი მე ვიყავი, ისეთი კარგად შეყვარდი ძალიან და ასე რომ ქალაქში ვიყავი ცნობილი როგორც მომღერალი და აკორდეონზე უკრავდი. აკორდეონი დაბადების დღეები იყო თუ რაც იყო, მოხდებოდა თუ კაი ქორწილი ვინმე კარგი ოჯახის შვილები თუ იმისი მიწვევდნენ მე და მთელი საღამოს ესე იგი მთელი ქორწილი მიმყავდა იმაში და ეს ხო იცოდა თეთრმა რაიონმა საერთოდ და ხელი იმგენდა ხელისუფლება ვინც იყო თავრობაში ქალაქში რაიკომის დივანი და მისი მიგენი პირველი მეორე რაიკომის დივნები იქაურები იყვნენ მეორე მესამე მდივნები და ძებნიდან პირველი მომძებნეს მე მითხრეთ რომ შენ უნდა ითამაშო იმასე შეადგინე სია და რა ვიცი ბევრი ისინი ძველი მსახიობებიც და ახლებიც ესე იგი ახალგაზრდა გოგონები უკვე მე ვიყავი 17 წლის მანამდე მაინც სულ სცენაზე გამოდიოდი და სულ თუ ქორწილები და სულ დაბადების დღეები და ისინი ხალხს ესე იგი ფულის გულისთვის მივდიოდი ყველგან სადაც იმიტომ რომ ჩუქნიდნენ ფულს თამადა კი არა სპეციალურად ქორწილში რო იქნებოდა დიდი სუფრა ეზოში იცოდნენ მაშინ სოფლებში აი იმგენის ქორწილები და ბალდას დაიკავებდა დიდ ვაზას ერთ-ერთი ვიღაცა იქაური
სოფლის კაცი და ჩამოივლიდა ამ იმაზე სუფრაზე და გავსებდნენ სულ სამ მანეთიანები და ხუთმა რაც იყო დიდი ფულიები ავსებდნენ ამას და მაძლევდნენ 60-ის ბოლო წლის იყო რა ზაფხულის პერიოდი იყო და პირველი სპექტაკლი ესე იგი ლაღიძე მოიწვიეს რომ შესაქმნელად დასჭირო შეექმნათ ესე იგი გოგოებით მოძებნეს ახალგაზრდა ბიჭების და ძველი მსახიობებით ყველანი ვინც გამოდიოდა მონაწილეობდნენ კულტურის სახლში ესე იგი შეიქმნა დასი ხო მალე მოვიდა ძალიან 62 წელში 62 წელი იყო თუ ერთი 60 მალე მოვიდა ბისმარკი იქნებოდა ასე 2 სეზონი გასული რომ მოვიდა და თამაშობდით ყოველთვის მთელი ამდენი ხნელი 10 წლები და 15 წელიწადი ერთად 83 წელში გადმოვედით თბილისში და მანამ სულ თავარ როლებს ორივე ცოლ-ქმარი და შვილიც კიდევ ბიჭიც გამოდიოდა და ტყიბულში და შეყვარებულები ვითამაშეთ და შევიყვარდა ერთმანეთი და დავქორწინდით ბისმარკი ძალიან კარგი სულ თავარ როლებს თამაშობდა ჩემი ქმარიც და მეც რასაკვირველია ცხოვრების სიცოცხლის ნაწილია აი ჩემი ცხოვრების ნაწილი სიცოცხლის მაცოცხლებელია სცენა მსახიობისთვის ვიმისოთ ესე იგი სცენის მტვერთ რომ გადაყლაპავ ის მე უკვე და როგორც ჯადო და მოჯადოებული ხარ ადამიანი რაღაცა ისეთი სასიყვარულო სიყვარული იცის ამ სცენამ რომ ყველაფერს დათმობ სცენის გულისთვის ერთი სახასიათო უნდა სოფლებში რომ დავდიოდით კონცერტებზე კიდე აგვისტოს თვეში შვებულებაში რომ გავდიოდით თეატრიდან სოფლებში დავდიოდით კონცერტებზე და ის ჩვენი შემოსავალი იყო ჩვენი გვეკუთვნოდა და ისე გასტროლებზე სოფელში გავრცელდებოდა ბილეთები და გაყიდიდნენ და სპექტაკლები მივქონდა მაგრამ იმ სპექტაკლის შემოსავალი იყო თეატრის და აგვისტოს თვეში მივდიოდით ჩვენ შვებულებაში რომ გავდიოდით აგვისტოში ის შემოსავალი ჩვენი იყო და ყოველთვის რაღაცა ისეთ კარგი იმგეს ლექსებს ვამბობდით და რავით იოლკაძე ვამბობდი ერთ ლექსს ისეთი სახასიათო იყო დიდია ჩვენი ქვეყანა აბა რა თვალით გაძომა ლაღია ჩემი სამშობლოს მზიური ახალგაზრდობა ის ერთი მაინც სხვა არის დღესავე დაშლილ ქოჩრითა თამარ მეფეს რომ ენახა ღიმილით თვალებს მოსჭრიდა მე კი უბრალო ქალი ვარ ძეს დაყვავილებს უმღერი იმ გასახარზე ოცნება არ დამაძინა წუხელი არ დამაძინა რა უყო გამეფიქრებ მაგალია ის ბიჭი შემყვარებია აბა რა ჩემი ბრალია მის სიყვარულში გავჩარხე ლექსის პირველი სტრიქონი სად არის ჩემი შავთო და მე ამ სიმღერით ვიპოვი ნეტავი საიწავიდა იქნებ ყამირზე ინათა მომაძებნინეთ მიშველეთ ნიშნობა დამიგვიანდა ჩემ შავთვალასთან გამიშვით ხილი გვექნება ორწილი ღვინო დადუღდა ვიჩქაროთ უნდა გავმართო ქორწილი აი ყამირზე წარმოიდგინეთ ოდინდელი ლექსია ჩონგურად ქცეულ საქართველოს სიმი გაუწყვიტეს ოინანა კწანით დაემძგავს და რუსთველით გამზირი სიცხლით შეღებილა ოინანა შენი საქართველო დიდო მგოსანო მკერდ ჩალეტილი ტირის ოინანა სული მიაშვერე სული სულ მაგარო
ჩვენ არ დავცემულვართ არა ой ნანა შეხე ქართლის დედას თუ ძუასკენია სახე დაპოტნილი გოდებს ой ნანა რა ღმერთი გაგიწყრა შენ რომ ხომ ყავდა დედა ვინ შენ გამოგზარდა ой ნანა ქვასქვაზი არტოებს წყევით გულმართალი დიდი საქართველო ой ნანა შენ არ დაცემულ ხარ ახლა გაგეღვიძა ფეხზე წამოდექი ой ნანა კვლავაც იზრდებიან ალგეთ ლეკვები და არის დაუთმობენ ой ნანა ტურფა საქართველოს ტურფა ასულები ტურფა ვაჟკაცები ой ნანა ეს რა ჯადოსნური სიცხლი გიწილა და ღმერთმა რა დაგსაჯა ой ნანა შენ არ დაცემულ ხარ ახლა გახეღვიძა ფეხზე წამოდექი ой ნანა სიმშვიდეს სიყვარულს ერთმანეთის ადამიანების ერთმანეთს სიყვარულს მეგობრობას თავდადებას პატრიოტიზმს რაც მთავარია სამშობლო უყვარდეთ ერთმანეთი უყვარდეთ და თეატრი სცენარის სარკეა და ეს სარკე არ გამწყდარიყოს სულ მთელი ყოფილიყოს ეს სარკე ყველგან მთელ საქართველოში და ჩემ ქალაქში აღზრდილიყვნენ ისეთი სიყვარულით სავსე თეატრის მიმართ მოსიყვარული ახალგაზრდობა რომ სცენაზე დაბერებულიყვნენ და სცენაზევე ძალიან ბევრი ადამიანი იღუპება სცენაზე მაგალითად სცენაზე რომ გამოსულა ან ლექსი კითხულობდნენ ან რაღაცა შეექმნათ კაცო შეექმნათ ეს თეატრალური დასი ახალგაზრდობა ძალიან ბევრი იქნება მოყვარულები რომ უყვართ თეატრი და ხელოვნება და შექმნან უთეატროთ ქალაქი ყოვლად შეუძლებელია ყოვლად შეუძლებელი თეატრი უნდა შეიქმნას აუცილებლად თეატრი არის არ არსებობს ადამიანი რომ არ უყვარდეს და მოძებნონ ეს ახალგაზრდობაში ძალიან ბევრი ახალ ადამიანს უყვარს თეატრი და სცენა და სიმღერა და ცეკვა და როგორმე უნდა იზრუნონ თეატრის აღდგენაზე მოიცადეთ საქართველოზე მინდა თქვა ერთი ლექსი რომელიც დაწერა ებრაელმა ონელმა ებრაელმა ხახიაშვილი იმან დაწერა საქართველოზე და თბილისში იყო თბილისი გაზეთი გამოდიოდა კომუნისტი და გაზეთი და აი იმაში წავიკითხე და ვისწავლე ეს ლექსი და ხშირად მე სცენაზე გამოდიოდი აქ ვამბობდი იმ ლექსს ხო ებრაელები ხომ წავიდნენ იმაში ისრაელში ის არ წასულა ისე გარდაიცვალა ომში რომ იქ დაასაფლავეს ისე უყვარდა საქართველო დედმამისშვილებიდან ნათესაობა ახლები ყველა წავიდა ისრაელში და ის წერალი არ წასულა და აი ასეთი უძვირფასესი ლექსი დაწერა ისე მომეწონა და ვისწავლე და მე გამოვდიოდი და სცენაზე ვამბობდი საქართველო განამარტო მთებია განამარტო თეთრი ჩანჩხერებია საქართველო არწივების ფრთებია ამირანის მოუხრელი მხრებია მისი სივრცე ოცნებების ზღვარის მისი მიწა უკვდავების წამალი ზოგისათვის სვეტი ცხოვლის ტაძარი და ზოგისთვის მზეა ამომავალი ბრძოლისა და შრომის ასპარეზია მეგობრობის ძმობის ალავერდია აქ თუ გაჩნდი ყველაფერზე მეტია იფიქრე რომ ბედი წამოგეწია გორის ციხე საფიცარად მეყოფა რუსთაველის სულში ნათორს ცისკარად აქ თუ კაცის გული წრფელად გენდობა რაღაც გინდა ღმერთი და საფიცარად ენ გურივით სული აგიზვირთება აგამაღლებს მიწა დამარჯნებული მეგობარი ერთის თუ გაგეცნება თან გახვება
იმერთ სული მთავარი აქ თუ გაჩნდი ვაჟკაცი ხარ იცოდე გაქვს ბრძოლის და სიყვარულის უფლება მთავარია სანთელივით იწვოდე უკვდავება თვითონ დაგეუფლება საქართველო განამარტო ლაჟვარდი განამარტო დათოვლილი მთელია საქართველო არწივების ნავარდი საქართველო სიყვარულის ღმერთი იმედის თვალით გიმძერთ აქედან ისეთი ხმალი გამოგიგონოთ მჭრელი როგორცაც ტაბა აქებდა კიდეს დაგახეთ ლაშქრს ვიკერო სულ შეატაკებს თქვენი ლაშქრული ისეთი ცხელი შემოგიგონოთ ცხელი ლურჯაი ფიქში ნადული კიდეს დაუმით ხომს ვიკერო ზურვანდებს მომგვის თქვენი ხომული თქვენ და დიდი მჭელი აღჩენოთ არაუმდილი და მათხოვული და აგოთ ფიქრის ტაძარი სინათლის დონი გადებთ რომელსაც მერე თუნ მოვკვდე იყოს რაც არის ვაი თქვენ ძაჰავის დონელსა თქვენ დაიგრძნო თურმე რადღირდა დედის ჩაგრული შოთის ყურები დაგრიალებდეს თქვენი ლამი ხმა არაუმწევო და დაჩაგრული მაგრამ ძიძეთი თქვენ გლისლებებო დღეს მე მიხდები თქვენი მსახური სინათლე და რომ დაგებედოთ არადამღლელი და უსახური ისეთი თემი გამრად გარშემო უფლება არ გაქვთ იმოთ მოწყებით კიდევაც დაიგრძნებით ვარჯებო და არასწოდეს არა მოვწოდებით კირილე ვაშაკიძეს ჰქონდა ორკესტრი ჩამოყალილი ხელმძღვანელი იყო დირიჟორი რა ქვია იმას ტყიბულში ხო? ხო ტყიბულში ომიანობის ომი რო დამთავრდა მერე ხო და იქ მერე დაიკარგა ეს ესე იგი მოიპარა ვიღაცამ და ჩემი ძმა და დიდი რო იყო უკვე შახტაში მუშაობდა იყიდა ეს იმიდან ვიცი რომ ესე იგი ქურდმა რო გაყიდა ჩემმა ძმამ იყიდა ეს აკორდეონი მერე გავიგეთ რა ვიცი ახლა მარიკა ბარათაშვილის ნუ ყიდით თქვენს პატარას პისტოლეტს ნუ ყიდით თქვენს პატარას თოფს სიკეთეში შეაჯიბრეთ თვისტოლებს სიყვარულში შეაჯიბრეთ გთხოვთ ნუ ყიდით თქვენს პატარას იერახს ნუ ასწავლით სიძულვის შურს გახსნილია საზარელი იარა სიცხლე აწვიმს საქართველოს გულს მამულს ერქვა საცხოვისი რაინდთა ვამაყობდით შევხაროდით მას ეს რაცოდვა გორდა და გადიდდა ძმა რომ სამტროდ წასწევია ძმას ღმერთმა მოგცა სამემკვიდროდ ედემი მისი შუქით ძილს უფთხოვდა მტერს დღეს ამ ედემს უხთო ალი ედება ბეწვის ხიდზე დასაღუპა დევს შვილის გლოვა ნუ თუ გაგვიადვილდა შევეცვიეთ ძაძილსა და მწუხს ძმათა შორის მანდილი რასაოცრად უჩვეულო დუმს შვილო ზურაბ ვაი დედა ყელამდე ჯერათ ისმის შორეული ხმა ნუ თუ დღესაც ისე უნდა ვღელავდეთ არსის ჩანდეს ხსნა ხელის მტევანს ერთნაირად ეტკინება შეზრდილები წვალებით და წვით ვერ ვისმიცემთ ამის ნებას მოსაკვეთად რომელიმე თითს სიკეთისთვის ნუ რაფერი გვებერება ეს სიცოცხლე თუნდაც იმ ადღის რომ ვისწავლოთ ერთმანეთის მოფერება სიყვარული მოკეთის და ძმის საქართველო შევავედროთ ქრისტეს დედას მას შევთხოვოთ შენდობა და ხსნა თორემ ისე უსაშველოდ დაბინდდება ამ ჩვენ ედემს დაიმკვიდრებს სხვა ნუ
უყიდით თქვენს პატარას პისტოლეტს, ნუ უყიდით თქვენს პატარას თოფს, სიკეთეში შეაჯიბრეთ თვისტონებს, სიყვარულში შეაჯიბრეთ გთხოვთ, ვერ გაუძლებთ, ვერ ამდენი იარას, ყური უგდეთ საქართველოს განგაშს, ნუ უყიდით ბავშვს საომარი იარაღს, ნუ ასწავლით ბავშვს სიკვდილთან თამაშს. დიდი მადლობა ჩვენ, რომ ასეთი ასაკის ადამიანს, ესე იგი, სცემთ პატუთ გემახსოვრებათ და გინდათ რომ დაამახსოვროთ და გვამახსოვროთ თქვენი სიკეთე და ჯანმრთელობა და ბედნიერება მოგცეთ უფალმა ღმერთმა. კარგად იყავით და ჯანმრთელად და იშლომეთ და იცოცხლეთ და იღვაწეთ საქართველოს კეთილდღეობისათვის.